შემორჩენილია თქვენ ვაფშე შეგიძლიათ ამის გაკეთება, ჰა? შეგიძლიათ ამას გაკეთება? ჰა, შეგიძლიათ ამის გაკეთება? რა ვერ ვიღებდი კაცო, დაღლილი ვიყავი და ვერ გადავიღე ვერაფერი და ეხლა ვიღებ. ხო დავდებ. ხო ვარდები, ხო იცი, ხო მიჭედავს. იმიტომ ვარდები, რომ მიჭედავს კაცო. აი, მიჭედავდა. ა? ა? ესე შეგიძლიათ? აუ, ცოტა მიჭედავს კაცო. დაიცა გავაჩერებ, თორე ისე მიჭედავს. თიცა კიდე მეტი გამიჭედავს? არა. აჰ. ეს ვაფშე ხახუნ ეს გამიკეთებია. ხო იცი თო ვიღაცებს ხოლმე უღებ, მაგრამ თუ ნახავ ინგლისელები ამას გაგიჟდებიან კაცო, მისი სკინი რო ნახონ კაცო. ახ ვარდები რა. გასწავლით მერე ამას გაკეთებას თუ გინდათ. იუთუბერი ვარ. ვიცით თუ დამხვდებით ვაფშე გაგიჟდით რა, მინდა რომ გაგიჟდეთ, როგორც სხვები მოხდება. თუ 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 რა ქვია, თუ ინგლისურად დაწერთ, ვაფშე ქართულად, აი ეგრე არ მომწონს ვაფშე თუ კი არა და ინგლისურად თუ წერენ ეს ქართველები კაცო, აი რაღაცა რასები რას ნიშნავს? რას ვაფშე შ რა გამიგია ინგლისურში? კაი, მომწერეთ ინგლისურად ისედაც კითხულობ ინგლისურად, მაგრამ არ ვიცი ინგლისური. მართლა გაგიჟდით თუ დამხვდებით. აუცილებლად მომწერეთ რაც გინდათ და გადაგიღებთ თუ გინდათ, თუ არ გინდათ მითხარით. აი ეს მაცვია. აი ხო იცით ეს მაცვია. პლანშეტში ესეთი ამისნაირი მაცვია. პლანშეტშიც გადავიღეთ და ნახავთ როგორი სკინი მექნება. პლანშეტიდან თუ ვითამაშებ, მანდაც გაგიჟდით კაცო. იცი რამდენი ლაიკი გამიხდა? გონი სხვები მეუნებიან 100 მილიონი თუ 100 ასეთი. იცით რა? მე 100 რობუქსი მომივა 7 დღეში და დამიდონატეს და ვის უნდათ 10 რობუქსი ან 100 რობუქსი კაცო, ვერ გავიგე, მერე თუ დამეხარჯა ისევ დამიდონატებ. რა ვიცი, მე ჩემთვის მინდა რობუქსი, მაგრამ თუ მეტყვით რობუქსი მინდათ, რა ქვია, და გიდონატებ თუ ვისაც აქვს, მაგას ვერა. თუ ვისაც 1 რობუქსი აქვს, მაგას კი 100 რობუქსი თუ მექნება. თუ ამომივა. იცით ხალხო როგორ გამიხარდა 100 რობუქსი რო შემხვდა? კარგით, play გავიაროთ. გავაჩერებ. აგერ ხალხო, ეხლა ეს უნდა გავაკეთოთ. ვაფშე შემილია. იცო? შემილია კი, მაგრამ ვარდეები კაცო. გავაკეთებ 1 2 3. გავაკეთე, გავაკეთე. კაი ტყუებია წინ. ავედი პროსტო. ეს აუ მაშმელო. მაშმელოს ფერებია. არ ჩამოვარდე კაცო. ოხ, მე თქვი ჩამოვარდებოდი მართლა და. კაი თამაშია, დამიჭირა. თქვენ Roblox-ში რა ქვიათ, მე არ დაგამატებთ. თუ გინდათ თქვენ დამამატეთ, მაგრამ მე უცხოებს ვერ ვამატებ. მე ვამატებ მარტო ჩემ ნამდვილ მეგობარს, რომელსაც მასთან ვიყავ. გესმით? თუ დამხრობთ, გაგიჟდით კაცო, გაგიჟდით. რა არის პრობლემა? დალაიქეთ ამ ვიდეოს, დალაიქეთ. მგონი, აუ ძალიან მალე არ უნდა გავაჩერო. მოდით. 1 2 3 ჩიზ. მოვიგე. უბრალოდ გავაჩერე და ეგ იყო კაცო. სად დავფრინავ? სად დავფრინავ? ეს რა არის? არაფერი არ დავიღო? ნახე რა შემიძლია ვაფშე. ესა? არა. შეხედეთ. თქვენ გაგიათ ამის გაკეთება, გინდათ გასწავლოთ ამის გაკეთება? მოდით გაგაკეთებინოთ. გავიდეთ ჯერ Roblox-დან. მოდით ჩვენ შევიდეთ ამაში. მე დავაჭიროთ settings, დავაჭიროთ მესამე, მერე ესეჭე დავსწოდო. ეხლა დავაჭიროთ ჩვენ ამას, არა, აი ამას, არა. ოცო რა, აი ამას უნდა დავაჭიროთ. ხო, აი ამას უნდა დააჭიროთ, იმას კი არა. აი ამას უნდა დააჭიროთ, გესმით? ეს არაფერი არა, ეს პროსტო მე მინდა. კარგით, კარგად.